როცა ისრაელი დადიოდა 40 წელი უდაბნოში, დადიოდა წრეებზე, თითქოს გაივლიდა, ერთ წრეს შემოივლიდა, შემდეგ უკან დაბრუნდებოდა და ისევ თავიდან იწყებოდა ეს ყველაფერი. ასია საქართველო. თუნდაც ვიმსჯელოთ, უბრალოდ საბჭოთა კავშირის შემდგომ პერიოდზე უკვე 30 წელი გავიდა. ბევრი არაფერი უკლია 40 წლამდეც. თითქოს ვიბრძოლებთ ამ ქვეყანაში. თითქოს ადამიანები სიცოცხლესაც გასწირავენ. თითქოს რაღაცა გამარჯვება გვაქვს. მაგრამ შემდეგ ისევ უკან დავბრუნდებით, ისევ ნგრევა მოყვება ამ ყველაფერს და ისევ ხელახლა იწყება ახალ წრეზე სიარული. ადამიანები მსჯელობისას ასახელებენ ხოლმე სხვადასხვა მიზეზებს, თუ რატო ხდება ეს. ზოგი ამბობს, რომ ჩვენი საბჭოთა წარსული არის ამის მიზეზი. ზოგი ამბობს, რომ განათლების ნაკლებობა ამის მიზეზი. ზოგი ამბობს, რომ კორუფცია ამის მიზეზი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი, რაც შეგვიძლია ჩვენ ინტელექტუალური მსჯელობით დავინახოთ, არის პრინციპში შედეგები და ნაყოფები რეალური და მთავარი მიზეზის. მთავარი მიზეზი საქართველოში, რატომადაც ადამიანები იმყოფებიან ამ მძიმე უღლის ქვეშ და არ უხარიათ ჩვენს ბავშვებს, არ უხარიათ ჩვენს ახალგაზრდებს, ვერ არიან ისეთი ლაღები, როგორიც უნდა იყვნენ და შეათ ჩვენს ბავშვებს და დაცარიელდა ჩვენი ქალაქები და სოფლები. მთავარი მიზეზი არის თვითცენზურა ადამიანებში. თვითცენზურა, რომ უსიტყვო და უპირობოდ მიიღონ ის, რასაც ბავშვობიდან სთავაზობენ და არასოდეს იფიქრონ, თავად გადაშალონ ღმერთის სიტყვა, დაიწყონ მისი კვლევა და ძიება და შეადარონ ის, რაც ბავშვობიდან შესთავაზეს მას, თავსებადი არის კი ღმერთის სიტყვასთან. რელიგიური შიში და ამით გამოწვეული თვითცენზურა კლავს საქართველოს და ამ რუტინულ წრეებზე ატარებს არაძლევს გამარჯვებას და სიკეთეს. იესო ქრისტე პირიქით ამბობს, მხოლოდ ის პოულობს მას, ვინც შემოთავაზებულს არ მიიღებს და ვინც მას ძებნას დაუწყებს. დაწერილია, ვინც ეძებს, ის პოულობს და ვინც აკაკუნებს, მას ეხება მხოლოდ კარი. ღმერთის სიტყვა საწინააღმდეგოს საუბრობს. და ეს უნდა ხდებოდეს თაობიდან თაობაში, პიროვნებიდან პიროვნებაში, ვინაიდან ღმერთი არის პიროვნებების ღმერთი და ღმერთის შეცნობა ხდება მხოლოდ პიროვნული ძიებით და ეს ყველა ადამიანში ხელახლა იწყება. საბჭოთა კავშირის დროს გვეუბნებოდნენ, ფიქრი არ გინდათ. კომუნისტურმა პარტიამ უკვე იფიქრა ჩვენზე, ყველაფერი მოფიქრებულია, დანახულია, გადაწყვეტილია და ჩვენ კომუნიზმის ნათელ მომავალში მივდიოდით. არაფერი შეიცვალა დღევანდელ დღეს. ამ ძირითადი მიმართულებით ახლა უკვე რელიგია გვეუბნება, თქვენს მაგივრად ჩვენ მოვიძიეთ ღმერთი, თქვენს მაგივრად ჩვენ შევიცანით ის, ეხლა ჩვენ უნდა გვენდოთ, ჩვენ უნდა გამოყვეთ, ფიქრიც არ გინდათ, ჩვენ ვიცით რა ხდება, ჩვენ ვიცით ცხოვრების გზა, ჩვენ ვიცით რა ხდება სიკვდილის შემდეგ, ცოდვილიც რომ იყო, ჩვენ გიპატრონებთ სიკვდილის შემდეგ, უბრალოდ გარკვეული მომსახურება ჩდება ეს ყველაფერი. ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა. რა არის ამის შედეგი? ამის შედეგია საქართველოში ქრისტიანობა ქრისტეს გარეშე, ქრისტიანული მოძღვრება ბიბლიისა და ღმერთის სიტყვის გარეშე, რელიგიური ინსტიტუცია ეკლესიის გარეშე. ეს არის მიზეზი, თვითცენზურა, რომელიც არ უშვებს საქართველოს გადაშალოს ღმერთის სიტყვა უპირობოდ. ყოველგვარი წინაპირობების გარეშე წაიკითხოს და შეიმეცნოს ღმერთი. ეს არის ის მიზეზი, რაც კლავს და გასაქანს არაძლევს საქართველოს, რაც გვიხოცავს ჩვენ ბავშვებსა და ახალგაზრდებს, რაც მოხუცებს არაძლევს საშუალებას
ტკბილი სიბერე კონდეთ და რაღაც გარკვეულ სიმშვიდეში გაატარონ დედამიწაზე მათი ხიზნობის ბოლო პერიოდი. როდესაც ღმერთის სიტყვა დაუბრუნდა ადამიანებს, ეს იყო რეზულტატი იმ გარდასულ საუკუნეთა გმირებისა, რომლებსაც ფუფუნება არ ჰქონდათ. მათ არ ჰქონდათ ფუფუნება თვითცენზურისა, მათ ემუქრებოდათ რელიგიური სისასტიკე, საზოგადოებრივი წნეხი, რომელიც უნდა გადაელახათ, დაპირისპირებოდნენ ყველაფერს, მათ თავებს კვეთავდნენ, მათ წყალში აღჭობდნენ, მათ ძელებს ეწვავდნენ. ისინი იყვნენ გმირები, რომლებმაც ის სიტყვა, რომლის წაკითხვაც შეგვიძლია დღევანდელ დღეს ჩვენს გასაგებ ენაზე, ეს სიტყვა დაუბრუნა უკან კაცობრიობას. ისინი იყვნენ გმირები, რომელთა განვლილი გზების ნამცეცებზე ნადიმობენ, თუნდაც დღევანდელ დღეს ჩვენი თანამედროვე განვითარებული სახელმწიფოები. ის სახელმწიფოები უნდა უმადლოდნენ იმ გმირებს, რომლებმაც გადააბიჯეს თვითცენზურას, გადააბიჯეს რელიგიურ წნეხს და თქვეს, მოდით ღმერთს მივცეთ საშუალება მისი სიტყვით ჩვენ შეგვცვალოს. ადამიანი ღმერთს შეკვეთას ვერ მისცემს. ადამიანს არ აქვს მიცემული უნარი დაკვეთა მისცეს ღმერთს. ადამიანი ღმერთს ვერ შექმნის. ადამიანი შექმნილია თვითონ ღმერთის მიერ და უნარით შეიმეცნოს ღმერთი. ჩვენ ღმერთს ვერ ვეტყვით, ასეთი და ასეთი უნდა იყო. ჩვენ გვაქვს უნარი უფალს უთხრათ, უფალო აქ ვარ, დაცლილი ყოველგვარი ადამიანური სიბრძნისაგან, აქ ვდგევარ, აი შენი სიტყვა და იმოქმედე ჩემში და შემცვალე. ბიბლია იყო ღმერთის სიტყვა, რომელიც ცვლიდა საზოგადოების ყველა ფენებს ევროპის იმ ქვეყნებში, სადაც ჯერ კიდევ ნაწილობრივ სამართლიანი სასამართლოებია შენარჩუნებული. იმ გმირების დამსახურება დღევანდელ დღეს აქ რომ ვდგევარ და შემიძლია ვიქადაგო ღმერთის სიტყვა და გასაგებ ქართულ, რუსულ თუ ინგლისურ ენაზე წავიკითხო მისი სიტყვა. იმ გმირების დამსახურება თუ კიდევ რაიმე სიკეთე არსებობს დედამიწაზე. ბიბლიამ ადამიანებში დამკვიდრებულმა შეცვალა საზოგადოებები და მოახდინა ის ცვლილებები, რომელმაც წარმოშვა მოსამართლეები, რომლებიც საკუთარ შვილებსა და სხვის შვილებს ერთნაირად განუჩენდნენ სამართალს. ბიბლიამ შექმნა ის მასწავლებლები, რომლებმაც ბიძია თომას ქოხი დაწერეს, რომლებიც ეხებოდნენ ადამიანებს, ცვლიდნენ საზოგადოებრივ ფენებს და მონათმფლობელური წყობილებები იცვლებოდა თავისუფლებით. ბიბლია იყო ის, რომელიც ქმნიდა იმ მასწავლებლებს, რომლებიც არ ყიდდნენ იმ ხმას, რომლითაც საკუთარ მოწაფეებს უხსნიდნენ მათემატიკის ფორმულებს, ასწავლიდნენ ნაწარმოებებს და თემების დაწერას ასწავლიდნენ აზროვნებას. ბიბლიამ შექმნა ის ექიმები, რომლებმაც მათ პროფესიონალურ კეთილსინდისიერებას ვერასოდეს გადააბიჯეს. ბიბლიამ შექმნა ის პოლიტიკოსები, რომლებიც ხალხის მსახურები გახდნენ და არა უზურპატორები და დიქტატორები. ბიბლიის გარეშე ცვლილება არ არსებობს ქვეყანაში. ბიბლიამ უნდა შეცვალოს ადამიანები პიროვნულ დონეზე და შემდეგ ასე იცვლებიან საზოგადოებები. ხე ნაყოფით შეიცნობა. უფალი ამბობს, უფალი იესო ქრისტე ამბობს, ან ხეც კარგად უნდა სცნოდა კეთილად და მისი ნაყოფიც, ან ხეც უნდა სცნო ცუდად და მისი ნაყოფიც. ის ნაყოფები, რაც საქართველოშია, შეუძლებელია იყოს იმ ხის ნაყოფები, რომელიც არის უფალი იესო ქრისტე და მისი სიტყვა. და თუ ნაყოფები ცუდია, მაშინ ეს ხე ვერასოდეს გაკეთილშობილდება. რამდენიც არ უნდა გასხლა, რამდენიც არ უნდა შემოუბარო,
რამდენი წელიც არ უნდა ელოდო არჩევნებიდან არჩევნებამდე. ხე, რომელსაც მოაქვს ის ნაყოფები, რაც საქართველოშია, ვერასოდეს გახდება იმ სიცოცხლის ხე, რომლიდანაც უნდა ცოცხლობდეს ქვეყანა და ერი და ადამიანი. საქართველოს ხე სულიერებისა უნდა გახდეს იესო ქრისტე და მისი სიტყვა ბიბლია. საქართველომ უნდა შეიცვალოს სულიერების ხე, ის სულიერების ხე, რაც საქართველოშია, სიცოცხლეს ვერ მოუტანს მას, იმიტომ რომ ის არ შეესაბამება ღმერთის სიტყვას და უფალ იესო ქრისტეს სიტყვებს. რამდენიც არ უნდა შემოუბაროთ, რამდენიც არ უნდა ვეცადოთ, ხე რომელიც არის ცდარი ნაყოფს, კეთილშობილურს ვერასოდეს გამოიღებს. ვაფასებ თითოეულ პიროვნებას, ვინაიდან ბრძოლებშია ჩემი ცხოვრება განვლილი და მე ვიცი რას ნიშნავს ბრძოლა. რას ნიშნავს, როდესაც ცარიელ ხელებით ებრძვი დაუნდობელ ძალას. ვაფასებ თითოეულ ჟურნალისტს, თითოეულ ადამიანს, რომელიც იბრძვის იმისათვის, რომ საქართველოს საბოლოოდ არ ჩაბნელდეს გრძელვადიანი პერსპექტივით. ვაფასებ, მაგრამ რაოდენ დასანანია და რაოდენ გულსატკენია, რომ იმ სიცოცხლის ხის გარეშე, რომელიც წარმოადგენს თავად უფალ იესო ქრისტეს, გრძელვადიანი, სიღრმისეული, ნამდვილი და ფუნდამენტალური ცვლილებები ვერასოდეს მოხდება საქართველოში. საქართველო ბიბლიის გარეშე, ღმერთის სიტყვის გარეშე, შენი სიკეთე ვერ იქნება. არც არასოდეს ყოფილა სადმე, არც ახლა მოხდება. გადახედეთ მსოფლიოს და ისტორიას. თუ სადმე რაიმე სიკეთე არსებობს დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ იქ ვიღაცას გაუვლია ღმერთის სიტყვით ხელში და ვიღაცას უთქვია ბავშვობიდან იმ დაკვეთას და შემოთავაზებულს უპირობოდ არ მივიღებ. მე გადავშლი ღმერთის სიტყვას, უფალო, შენ მასწავლე თავად შენი სიტყვიდან. ვაკურთხებ საქართველოს, რომლისთვისაც ლოცვაში მეც და თქვენც აწლეულები გვაქვს განვლილი. ვაკურთხებ საქართველოს, რომ უფლის სიტყვის სინათლე მავსოს მისი მოედნები და თავისუფლების მოედანი გახდეს თავისუფლების მოედანი, უფლის სულის თავისუფლების, ვინაიდან დაწერილია. მხოლოდ შეცნობილ ჭეშმარიტებას შეუძლია გაანთავისუფლოს ადამიანი პიროვნულ და საზოგადოებრივი მასშტაბით. ღმერთის სიტყვა არ არის ნაწარმოები ძვირფასებო, რომ ინტელექტით შეიმეცნო. ღმერთის სიტყვა სულით არის შესამეცნებელი. სული ეს კიდევ სხვა სივრცეა და სხვა მოვლენაა ვიდრე ინტელექტი და ადამიანური უგუნურებით თუ ვიტყვი ლევიტელთა წერილების წაკითხვას, თუ ინტელექტით უნდა წაიკითხო, მხოლოდ ინტელექტი ღმერთის საჩუქარია და ადამიანის გვირგვინია, მაგრამ თუ ინტელექტით უნდა წაიკითხო, ჯობია რაღაც სხვა რომანი და ნაწარმოები წაიკითხო, შეიძლება უფრო საინტერესო აღმოჩნდეს. ბიბლიას ინტელექტით ვერასოდეს წაიკითხავ, ბიბლიის წაკითხვა გახსნილი გულით შეიძლება. წინასწარი აზრების გარეშე, წინასწარი დაკვეთების გარეშე, როდესაც უპირობოდ მიდიხარ ღმერთის სიტყვასთან და მას აძლევს საშუალება შეგცვალო შენ. გაკურთხებ საქართველო, ჩემო გულის ქვეყანა, რომ ღმერთის სიტყვის სინათლით აივსოს შენი ქუჩები, ქალაქები და სოფლები. ამინ. დიდება უფალს.